Migrațiis საკითხებზე და ბიზინა ივანიშვილის მოქალაქეობის აღდგენის თემასთან დაკავშირებით ისაუბრა ირაკლი სესიაშვილმა Prime Time-ის პრესკლუბში. სესიაშვილის თქმით, მიგრაციის პრობლემების გამო საქართველო ვერ აკმაყოფილებდა საერთაშორისო სტანდარტებს. ხელისუფლების მთავარი ამოცანა არალეგალებისგან ქვეყნის უსაფრთხოების დაცვა. თავის დროზე, როდესაც სააკაშვილმა ბატონ ბიძინა ივანიშვილს ჩამოართვა მოქალაქეობა, ეს იყო აბსოლუტურად უკანონო გადაწყვეტილება. მთელი საზოგადოება მის გვერდით დადგა და სააკაშვილმა ვერ მოახერხა ბატონ ივანიშვილის გაძევება ქვეყნიდან და დღეს უკვე სასამართლომ მიიღო ის გადაწყვეტილება, რასაც ჰქვია ამ შემთხვევაში მისთვის კანონიერი უფლებების აღდგენა.